ლევან ჭანტურიძე, აპლოდისმენტები. გამარჯობა, გამარჯობა. გამარჯობა. აა, გამარჯობა. როგორ ხარ? კარგად ვარ. კარგად. ლევან ჭანტურიძე, ხო? გვეღირსა ბიძინას ნახვა როგორც იქ. იდეალი ქალი კაცი, ეც. არა, ეს შემთხვევით დავწერეთ ვარ ზესტაფონში თამუნა გყავს ლეკვეიშვილი იდეალი ქალი და აქეთ არ თბილისში ეხა ჯერ ახალი ჩამოსული ვარ და თამუნა ლეკვეიშვილს. კარგი, დავიწყოთ. კაცი არ გვყავს ნუ. მე მგონი ჩავიწყოთ კი. ჩავიწყოთ. ჩავიწყოთ. როგორც ბატონი ბიძინა იტყოდა. როგორც ბატონი ბიძინა იტყოდა, მომეწონა. კარგი იყო. ნუ წესები ვიცით ლევან. ჩავიწყოთ ბატონო ჩევან. ჩავიწყოთ. მაშინ მოვემზადოთ წარმატებები. 3 2 1. შენ თავშივე გეტყვი, შენი მოსვლის იმდენი ვიწვოლი 50 ლარზე რო არ გამიცინო, ჩათვალე გადავალ ნაციონალებში რა. ჩემი მეზობლის ბები ესე თავშემონახული ქალი ერთი ქალიშვილობა კიდო აქვს. გუშინ ქორწილში იმის თანა ხაშლამის ნაჭერი გადავიღე სიძე დედოფალში მიცვლიდა. ჩემს მეზობელს ისეთი ბავშვობა ქონდა ბიჭი რო არ ყოფილიყო სათამაშო სულ არ ექნებოდა. ბებია ჩემს სიკვდილამდე ერთი წლით ადრე მოკვდა, ექსტერნი ჩააბარა. ტოტო კუტუნიამ უთხრა კუტუზოვს, ახ არა ვართო რო გევიზდებით მერე რა ვიქნებითო. საქართველომ ნატოს კარებს ისე ადრე მიუკაკუნა რასმუსენმა ტრუსიკით გამოხედა რა იყო ხო მშვიდობა გვაქვს არ ხარ. დამახტით ყველა, აცხადებს ბატუტი. საქართველოში იმისთან ეკონომიკური კრიზისია გაგეცინა. მომეწონა. ბატუტი მომეწონა. ნამდვილად კარგი იყო. 50 ლარი შენია, ალეკოს გაეღიმა, აპლოდისმენტები. ბატუტი მომეწონა, მანამდე რამდენიმე ვიცოდით. რამდენიმე ვიცოდით. კი, არა, თავში დამავიწყდა შესავალში რაღაც უნდა მეთქო, ჩემი არ გამოსვლა უკავშირდება იმას, რომ მე წავაგე და არ გამოსვლელი იმის გამო რაღაც ხუმრობები მომეფიქრებინა და რაღაცა რაღაც. ანუ ეს არის წაგებული, რომელზეც გამოვედი და ასე შემდეგ შევკარი ეს ხუმრობები და გამოვედი რომ თან მოვიგებ რაღაც. ხო, ვერაფერი ვერ გავიგე, მაგრამ ნუ მეც ვერ გავიგე, მაგრამ აბსოლუტურად ვეთანხმები. ესე იგი რა ხდება? ანუ ვაგებ და მერე ვიგებ. ხო, ლევან, ნახე რა, აი ისევ მე გაგიცინებ. ბატონმა ბიძინამ არა. ცუდად კარგად დაიმახსოვრე. გადასული ვარ ნაციონალებში. იძახონ მერე ოცნება კვლავ მუშაობს. იძახონ მერე არა ვარ იმნაირიო. შეგვიძლია გავაგრძელოთ, ხო? შედი სეიფში. დავიწყოთ. დავიწყოთ. 3 2 1. მამალმა დილით გაიღვიძა და დედალი საბერძნეთში დახვდა წასული. თერჯოლის საავადმყოფოში ექიმი ცუდად გახდა და სასწრაფოს გამოუძახეს. სურამში გახსნეს მაკდონალდსი, მაგრამ ადგინას სანამ ნაზუქი არ დახადეს კაციშვილი არ შედიოდა შიგნით. ამერიკული გენმობიდიცირებული სიმინდი ქართველ ქადმებს აჭამეს და კვერცხის დადებისას კაკაკას მაგივრად ოჰ ოჰ ო მაი გადს იძახდნენ. ციგნის ბავშვი უყვება ლექს. იყო არაბეთს როსტევან როსტევან როსტევან. კაი ეგ არა უშავს. გუშინ იმდენი ლობია უჭამეს საბანი დილაც ბრუცელივით ფრიალობდა. ჭიათურელი რატო არ იყო მის საქართველოში თუ იცით? ბიძია ყავს ახალი მკვდარი 40 არაა გასული წვერ გოუპარსავი ხო არ წევიდოდა. ისე არხაზიშვილი რო გიყურებ შენ რაღაცა ვერ გცნობ. რაღაცა ვერ გცნობ, რაღაცა შეიცი. მართლა კი რაღაცა შეიცი, ხო არ გინდა ბრიტვა გედრე თოფლის მას რაღაცა აქეთ არაფერი. კაი. ბებია ჩემი წერში ისეა მოხრილი რო ბიხუნდა რო დეინახოს კაიშვილი დისტარს გააკეთებს. ამას შევიკრავ ისევე არ გინდა, არაფერს ყიდული. ბებიის შილდი რა მაგარია? ფაშო! 100 ლარი მოაგებინა მოხრილმა ბებიამ. ბებიის ეხა 200 ლარს მოვიგებ, მერე 100 ლარი მოგაგებინა, ხო, მაგრამ ბოლო წუთებიზე. ბებიის ლევან 53 წამი იყო. კი, 53. 53 გადავრჩით. ლევან, 100 ლარი შენია, მაგრამ მაინტერესებს. კი, ოღონდ შესავალს გავაკეთებ. ანუ ვაგრძელებთ. ვაგრძელებთ, რა თქმა უნდა. კი ბატონო, შესავალი. ზესტაფონიდან 100 ლარის გამო არ ღირს ჩამოსვლა, ესე იგი. არა, ისეთ სიტუაცია უნდა ვთქვა, რომ დამაბარეს, რომ უეჭველი უნდა ვთქვა. იმას გამოვართმევ, იმას ლარს თუ წავაგე, არ არის პრობლემა. გეგმები აქვს დაწყობილი. აა, კი ბატონო, კაცო, მე პრობლემა არ გეგმები აქვს დაწყობილი. შესავალი? ანუ შემიძლია არ გავიცინო, ხო? კი, როგორ არა, შეგიძლია არ გაიცინო. შენ უნდა გაიცინო. ერთხელ მაინც. მე ერთხელ და გადმოვა უკან ქართულ მე ვიცი 141 ლარზე ასეთი ესე 100 ლარზე, 200 ლარზე არ ვიცი. 241. არჩევნები ახლოვდება მაინც და დაფიქრდი. კარგი, ანუ შესავალი როგორია? აბა გისმენ. ეს არის ნაღდი ამბავი ჩემ სოფელში, ჩემს მეზობლებს, ჩემ თანატოლ ბიჭებს. მერვე კლასში ვიყავი, ბაბუა ყავდათ აი იმ ბიჭებს. როდის ეს ჩვეულებრივად ყვება, ხო? ანუ აი შესავალია და შესავალია რა და ბაბუა ყავდათ ძალიან ცუდად. ძმები არიან ტყუპები. აი კაცი დღე-დღეზე რო კვდება იმერეთში ესე ვიცით რა, რომ აი ყოველ დღე რო კითხულობ. ყველგან ეგრეა დღე-დღეზე კვდებიან ხოლმე. და აი ყველა რო კითხულობს ყოველ დღე როგორ არის ასე იქეთ აქეთ იქეთ და ნუ აღდგომას გამთენიას ამ კაცმა ყაშალა ფეხები წაიღო წერილი. და როგორ განვითარდება აქ მოვლენები? ნახოთ. ნახოთ. 3 2 1. და ამ ბავშვებს ვუთხრეს, რომ წადით თქვენ სასაფლაოზე გადითო და რო შეგეკითხებიან ბაბუა როგორ არისო, უთხოვეთ რომ კარგად არისო რა და რო ჩამოვლიან ყველა თავისას მოილევსო და ჩამოვლენ გაიგებენო რა, როგორ არისო და ნუ ახლა ჩემი ტოლა ბიჭები იყვნენ, ამოვიდნენ და ებია ჩემმა მიაწოდა კვერცხი და შვილებო როგორ ახართო, ბაბუა როგორ არისო და კარგად არის ამ დილაზე მოკვდაო. ზესტაფონში იჯდნენ ფეროს მუშები რესტორანში რა და თამადა წამოდგა და ამბობს სადღეგრძელოს რომ მოდი ძმაო ცოლები საუმარჯოს ეხლა ცოლსო მარტო სიყვარულის ითო გეჭირდება მაგრამ ცოლს მოვლა უნდა ცოლი რომ მევიყვანე ფიჩკის ღერივით იყო. ახლა იმხელა ტრაკი აქვს რო შემოუნს და ქუთაისამდე ჩაგიყვანსო და წამოუდგა მოადგილე და შენ შემამაჯინე ძამია და აგერ ჩამოვალ თერჯოლის გადასახვევში. ტელეფონი მიიღო. ხო ჯემალი. ხო, კაი. არაფერ ჯემალი იყო ბაღაშვილი ულვაში მიგიდინებდა ყურში. თქვენ თუ იცით გოგო გაგეცინა. აპა აი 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 ბოლოს დაგიჭირა. რაღაც მაწვება რა, გაგეცინა. გავხდა ძმა. დანარჩენი გავაგრძელოთ. ზეწოლა შიში, იმიტომ რომ დაგეწყო, მართლა დაგეწყო. შეგვიძლია გავამეოროთ. მოდი გავამეოროთ. მე მგონი ბაღაშვილს ეცინებოდა ყურმილში და გიღიდინებდა. არაფერ ჯემალი იყო ბაღაშვილი ულვაში მიგიდინებდა ყურში. თქვენ თუ იცით გოგო გაგეცინა. აპა აი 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 ბოლოს დაგიჭირა. რაღაც მაწვება რა, გაგეცინა. გამეორების შემდეგ აღმოვაჩინეთ, რომ ეს ესე იყო. შენ დაგეწყო ღიმილი და დაგეხმარა. დამეხმარა, ოკეი, კაი. მადლობა. შესაბამისად 200 ლარი შენია. აპლოდისმენტები. 54 წამი. ლევან, დაფიქრდი? დაფიქრებული ვარ. და? ფული. იქნებ გააგეცი. არა, აი, ზესტაფონელებს უნდა ვეჩალიჩინე. მე გადმოვა ეს წინ, მოდი ხეს ჩამოგადგა რა, აუ, პარტიულად ჩამოუყალიბებელ ადამიანს ჯერ 200 ლარი. და ეს 200 ლარი! გაიხარეთ, დიდი მადლობა აპლოდისმენტები. ევა, მადლობა, წარმატებებს გისურვებ.